ხო გითხარი. რამდენი კილო იქნება? ორი? კი. ყოჩაღ, ნიკოლოზ ასე დადი ასე. ეს იზას ნაშრომია, იზას. აბა, წავიდა კურდღლის შეცვის ცერემონიალი. ოჰო, შინაური კურდღელი გაზრდილი ნაირ-ნაირ ბალახებზე. ქალბატონო ლალი, ცოტა პლანსაც თქვენი ეწევა აზრი ხოლმე, გამოთქვით. ველოდები სულ მოუთქმელად როდის მივიღე. ცოტა უჯანგარი აქვს ნაჯამ. ცოტა პლანიც აქვს ბატონო მოწეული, სიძე, რა პლანი კაცო აქ პლანი კი არა და უჯანგარი აქვს ნაჭამი. გოგიას ესოს უჯანგარი. რა ვარ, რო მქონდა ამ სიმაღლეზე წამოსული პლანი ეიე და მისულად რო გადმიტანე. ნატურალურ ბალახზე შველის რაღაცას რაღა ნატურალურ ბალახზე გაზრდილი. კაი შეხოხმანებული. მაშ. შეადაგნოსას რაღა ესეთი და სხვა მრავალი. თუ გინდა რო ისე შეიძლება. გამოსაჩენი კი არ ვარ, რომ ეს რო გამოვჩნდე ხანდახან ხო ასე მე ვჩანვარ, მე თუ ვჩანვარ. ჩანხარ, ჩანხარ, ეხლა ჩანხარ. რომ შეიცრება გაჭმევთ რიზიკოს. მეც ვაჭმევთ. მადლობა ბატონო. აქან ერთი ორჯერ თუ სამჯერ მაქვს შენატოვავი კურდღელი. ის ნაყიდი კურდღელი იყო და ეს ოჯახში გაზრდილი შინაური კურდღელია. მაშინ ვყიდულობდი ხოლმე. ეხლა ჩემი საკუთარია. შეგერგოთ ბატონო, შეგერგოთ გამოთ. კერძო საკარმი მე მგონი გია გამოვა. გაზრდილი. კურდღელი. ბევრი დაგეკლათ და რა ვიცი, აბა. დაკაიფებული. ხო. გია თუ გიყურებს გამოვა. გამოვიდეს ბატონო, გამოვიდეს. გავიგე კაცო ეს ამის არა სტუმრები მყავს და მოვიდნენ ბატონო, მომემატონ თუ იმეს უნდა მოსვლა. ამანაც პლანის მოწევა დაიწყო ბოლო რა ვქნათ აბა აი. ხო, აბა შეცვით ბატონო და ღმერთმა შეგარგოთ.